ბოლო პერიოდში შეიმჩნევა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან აქტიური თვალთვალი ჩვენს შტაბზე, თერჯოლის ქართული ოცნების შტაბზე. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, მათი ხელმძღვანელები ხშირად ახორციელებენ არქ თვალთვალს. მათთვის ცნობილია წინასწარ და რა მეთოდებით არის ცნობილი ახლა ეს ტიცაიდუმებას არ წარმოადგენენ, ისინი ამაში ძალიან პროფესიონალები არიან, ჩვენი გადაადგილების მარშრუტები. ისინი წინასწარ იყენებენ ყველა ადმინისტრაციულ რესურსს, წინასწარ მიდიან წინაღამით ოჯახებში, დაივლიან ხოლმე და აფრთხილებენ მოსახლეობას, რომ არ გამოვიდნენ ჩვენ შეხვედრებზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ყველა მათი ცდა მარცხით მთავრდება და ჩვენი შეხვედრები მრავალ ხალხიანობით გამოირჩევა. ამავე დროს ისინი დაკვირდებიან თვითონ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები, თვითონ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის ბატონი კახაბუცხიგიძის პირადი გარემოცვა ჩვენ შეხვედრებზე და გვითვალთვალებენ თუ როგორ მიმდინარეობს შეხვედრა. ამის გარდა რაც მთავარია, თვითონ ბატონი კახა იღებს ამ თვალთვალში მონაწილეობას და ის გამოირჩევა ასევე თავისი მუქარებით ჩვენი შტაბის წევრების მისამართით. ეს შემთხვევა არაერთხელ დაფიქსირებულა, მაგალითად გუშინ, ეს იყო 9 სექტემბერის დაახლოებით საღამოს 8 საათი, მან ჩაიარა მანქანა ჩვენი შტაბის წინ, შეაჩერა მანქანა და დაემუქრა ჩვენი შტაბის ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ წევრს, ბატონ ივანე ჩუბინიძეს, რომელიც აი ამ ცოტას გვერდით მიდგა. შემდეგ ჩვენ, მე და ჩვენი შტაბის უფროსი ბატონი გია ცაგარიშვილი, დავინახეთ რა ეს მისი მუქარა, დავემართეთ მანქანისაგან, მაგრამ შეგვამჩნია რა ბატონმა კახამ. შემდეგ მე და გია ის მან დაკოხა მანქანა და გაეცალა უმალ ტერიტორიას. მე მინდა დღეს მოუწოდო ბატონ კახას, მე მინდა მოუწოდო ნაციონალურ მოძრაობას, რომ შეწყვიტოს ამგვარი ხდება. მე მინდა დავაფრთხილო ისინი, რომ არავითარ ასეთ ქმედებას არ ექნება წარმართება, იმიტომ რომ ხალხმა ძალიან კარგად იცის სიმართლე და გამოიწვიო ის დებატებში. ყველაფერ ამას, ყველაფერ ამ თვალთვალს, ყველაფერ ამ მუქარას ჯობია გავიდეთ ერთად დებატებში. ეს მისი არჩევანი იყოს, ეს იქნება პირდაპირ ეთერი თუ პირდაპირ ხალხთან, მრავალრიცხოვან აუდიტორიასთან ჩვენი შეხვედრა. დღეს მე ოფიციალურად მივმართავ ნაციონალურ მოძრაობას, ოფიციალურად მივმართავ პირადად ბატონ კახაბუცხიგიძეს, რომ გამოვიდეს ჩემთან დებატებში და ვისაუბრო შექმნილ მუნიციპალიტეტში, თერჯოლის მუნიციპალიტეტში არსებულ ვითარებაზე. კახაბუცხიგიძე უშუალოდ დამიმუქრა, პირველი იყო ორგანიზაცია, როდესაც კოლონას უდექი სათავეში, შემდეგ როდესაც მე და ჩემი მეგობარი ერთად მიდიოდით, მაშინ პირადად შეურაცხყოფა მომაყენა, თითის ქნევები და ესეთი რაღაც მსგავსებები დაიწყო. შემდეგ როგორაცაც ბატონმა ზაზა აღნიშნა, გუშინაც ანალოგიური ფაქტი დაფიქსირდა. დღესაც, როდესაც მოვდიოდი ოფისში, მანქანა გადმოიყვანა ჩემი სავალ ნაწილზე და დაჯახების მცდელობა იყო, რასაც ჩემი მეგობრები დაადასტურებდნენ. მარტო არ ვიჯექი მანქანაში და ესეთი უმსგავსებები ძალიან ბევრი იყო კახაბუცხიგიძიდან გამომდინარე. და მე მინდა მოუწოდო მას, რომ მან იცის უკვე, რომ არჩევნებს აგებს ეს პიროვნება და ესეთ უმსგავსებებზე არის გადასული. მაგრამ კაცები ვარ, თითოეული ჩვენთაგანი და ღირსეულად შეხვდეს ამ ყველაფერს. მიშელმა მიპასუხოს ამ საკითხთან დაკავშირებით. და რატოა გასაიდუმლოებული ხო საჯა ამ წუთში კენჩიყრის კაცს და მის ტელეფონის ნომერს რატოა საიდუმლოებით? არ გასაიდუმლოებით. მაშინ რატო არ გეუბნებით? უბრალოდ თვითონ შეხვდებით, მოვა და პრობლემაა. თქვენ რა თემას მოსულა დაინტერესება? აი კონკრეტულ ნამბერს ვიქნა დაკავშირებით, რაღაც ბრალდებებია და მაინტერესებს ამაზე გვიპასუხოს ბატონო კახა. შეხვდით პირდაპირ და სად შეიძლება შეხვდეთ? სადაგ დაგეგმეთ შეხვედრები? გადავცემ და შევტოვდით. თქვენ როდისთვის? ჩვენ პრეფიგი უნდა გავუშვათ უკვე ეთერში, ამიტომ მეორე მხარე გვინდა. არ გვინდა რომ იყოს უსამართლოდ და ამიტომ კახას პასუხისთვის დაიგეგ მოუკვე ხა ჩავწერეთ და აი კონკრეტული ახალგაზრდურის თავმჯდომარე ივანე ჩუბინიძე კონკრეტულ დანაშაულებზე საუბრობს, რომელიც რაღაც ეწოლებზე საუბრობს, რომელსაც კახა ბუცხიკეძე ახალგაზრდებს მე რეკომენდაციას ვიღაცა მაღაზა პასუხს და მოვა ბატონი კახა და თვითონ გაესაუბრებათ ამ თემაზე.